მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, დღეს არის თქვენთან ერთად KK Games-ი, ეს მე ვარ საბა და ჩემთან ერთად იმყოფება გიორგი. მოგესალმებით. დღეს ჩვენ ვიღებთ PES 2016-ს. Manchester United Manchester City-ის წინააღმდეგ. მე ვარ Manchester United-ი. მე კი City. ანუ ეგრეთ წოდებული მამდუდუ. დაიწყო თამაში. ერთმანეთს ვითამაშებით ეხლა როგორც ხედავთ, ოპა, ბურთი მე მაქვს. ოპა, ამატავებს თავისი ჭკუით. აუ, ვითომ გავაყოლე ეხლა ვითომ. აუ, დავკარგე ისევ ბურთი. ანუ არა, ისევ დაიბრუნე. წინ პასი აგვერო. არ გავიდა. აი აგვერო ბონგეჯის დავიცივა. ახ, უკან რატო წავიდა? კარგი პასი. ხელანი. მოკლედ ჩემო მეგობრებო, KK Games-ი არის თამაშების არხი. ჩვენ ასევე გეგმავთ ტანკი ონლაინის გადაღებას. ასევე შემდგომში ლაივ სტრიმებსაც. დიახ და იქნება მრავალი გასართობი ღონისძიებებიც, ასე რომ გამოიწერეთ არხი და ელოდეთ ჩვენგან სიახლეებს. ხო, ვიდეოებს ბოლომდე უყუროთ და აუცილებლად გამოიწეროთ. ცუდი თამაში შემგან. რუნი, პასი, წინ გაყოლება და დარტყმა. აა, რა გამაზა. ხემ გამაზა. ანუ იგივე ფელაინიმ, რომელიც ხესთან ასოცირდება ჩემ თვალში. კარგით, მოკლედ KK Games-ის მომავალი იმედი მაქვს კარგად წარიმართება, ოღონდ რა თქმა უნდა თქვენს ხელში, მაყურებლების ხელში იქნება ეს ყველაფერი. პასი ჩაწოდება სახარბათო კარგად თამაშობენ მცველები. აუ, კარგია ისევ. მაგრამ აქ აუ, ცუდი. ცუდია, ცუდი. ვერ დაეწევა მაგას ტყუილად. ტყუილად დაიხარჯა ენერგია. კომპანი ბურთით ნოიერი ჯეიმს. იმედი მაქვს მოგეწონება ჩვენი თამაში. ჰე, ასეთი თამაში არ მგონია მოგეწონოთ. ხო, ცოტა ისე წავიდა ეხლა ამბები. ანუ PES 16 ძალზე დიდი ხანია არ ვითამაშია და ვნახოთ აბა თუ მოგეწონათ რა. მაინც არ იცით როგორ ვთამაშობთ საერთოდ. ჩვენი პირველი ჩვენ ძალიან კლასები ვართ. აგვერო! ავართვი უკვე ერთი ფეხის მოსმით. ერთი ფეხის მოსმით დაკარგეთ, თუმცა ისევ დაიბრუნე. აა, გრძელდება თამაში, შესანიშნავი გაყოლება. აა, კარგია მცველი. ვინსენტ კომპანი. დავიდ სილვა. კოლაროვი, ისევ სილვა. ვისაც PES 16 არ გაქვთ, შეგიძლიათ აჭარნეთიდან ჩაიწეროთ, მე იქიდან გადავიწერე. თუ კი მოგეწონათ, ანუ მისი ლინკი იქნება აღწერაში. ჯერა რომ ყველა იცით ეს თამაში, არც ერთისთვის არ არის უცხო. და ასე რომ ჩაიწერეთ. თუ კი მიდრეკილება გაგიჩნდებათ. ვაკონტროლებ ბურთს, თუმცა რატომ გავაკეთე ეს პასი არ ვიცი. ძალიან უგაზრო თამაშია, ხან იქიდან ნახევარზე, ხან აქედან ნახევარზე. კარგი გადაცემა. რუსი დიდია. მაგრამ ეს გადაცემაში არ არის საკუთრებით. ია. სამირ ნასრი. საკმაოდ გაუგებარი გადაცემა. ბურთს ფლობს მანჩესტერ სიტი უკვე. ბურთი. აი, არა უშავს ეხლავე გაგიტან. ოპა. კარგი, აუ. კარგი გადაცემაა. დი მარია დარტყმა და მეკარე. აუ, არ უნდა დამეკეთებინა, პასი უნდა გამეკეთებინა. მოდით კუთხურს მოვაწვით ეხლა. კარგი გადაცემა გააკეთა რობინ ვან პერსიმ, რომელიც ამჟამად იყოფება. ანალოგი ჩავაქოთ, ანალოგი. ვინმაც არ ცით, ალბათ ბევრს უკვირს როგორ უნდა გავაკეთოთ ჯოისტიკით, ანუ აი ამ სამი ზნის ტრიალი ახლავე განახებთ როგორ არის. ანუ ეს სამი ზნი ტრიალებს სადაც უნდა, საითაც უნდა ჩავაწოდოთ, ანუ იმ მხარეს ანახებს, ვინმაც არ იცით, ჯოისტიკზე ჩართეთ ანალოგი და ამოძრავებთ ის გორგოლაჭები, რომლებიც თვალები ვითავს ასე, ანუ მიმაგრებული თვითონ ამ ჯოისტიკს. ოღონდ მარჯვენა, გაითვალისწინეთ, რომ მარჯვენა. ამის შემდეგ აწევა, დაწევა, ეს უკვე მეორე თვალით გააკეთეთ, მარცხენა მხარეს, ხოლო მარჯვენა არის ის, რომელიც ატრიალებს ამ მხარეს. მოდი ახლა ჩვეულებრივად ჩავაწოდოთ. მე მგონი ძალიან საგებად აიხსენეთ. თავი რო არ მოგაწინოთ. მოდი ჩავაწოდით და ანალოგს ვთიშავთ, რადგან ანალოგის შემდეგ ცუდად იქნება. აუ, აა და ამაზე დამთავრდა. არა უშავს პირველი ტაიმი შესანიშნავი თამაში იყო. არა, მოწყენილები არიან. 50-50-ზე. ზუსტად თანაბარი თამაში გამოდივა. ნახოთ მეორე ტაიმში რა იქნება. მეორე ტაიმი როგორც წესი განსხვავებულია ხოლმე. 7 წუთიანებს ვთამაშობთ და არც ვიცი დიდი ხანია, მაგრამ რა უშავს. ჩანდება. ძალიან ცუდ ადგილას დავკარგებთ. აუ, აფსაიდი. და ეს მეკარე მეკარე გულმოდგინედ გაწვა. კარგი იქნება ესეთი რაღაცა საგოლე დარტყმის დროს გააკეთოს. პრინციპში ჯერ არ დაგვიყვანს მეკარემ მიიღო მონაწილეობა, ანუ დაგორებულ ბურთზე ოღონდ. ჯერჯერობით მე კარში დარტყმა არა მაქვს მე მგონი. აი იმედი ეხლა მექნება აგვერო. აა, აფსაიდი. აფსაიდი. ცოტა ადრე დააფიქსირე რა. ანუ ის არ არის მოსაწონი ამ PES 16-ის მიერ, რომ ერთი პატარა ფეხის გადადგმაც ნაბიჯიც აფსაიდია და ცოტა მოსაწყენი ამბებია რა. რა, აფსაიდი მაინც საჭიროა ფეხბურთში. კარგი თამაში, მეურნეიც კარგია. აგვერო დარტყმა. იცი შეიძლება მაინც არ მოგეწონოთ ეხლა ჩვენ მიერ ჩატარებული ეს თამაში, მაგრამ ჩვენ ვიხსენებთ თამაშს ჯერჯერობით, საკმაოდ დიდი ხანია რომ თამაშია. სილვა, ჩაწოდება დაბალი, სულ ჩაწოდება. და გოლშეტევა არ გამოდის, ისევ მანჩესტერ სიტი ბურთით გააქტიურდა ეს გუნდი მეორე ტაიმში. იაია ტურე, ჯეიმს მილნერი. ო, ეს რა ძალიან ზედმეტი მოვიდა, თუმცა მანჩესტერ სიტის გაუმართლა. სილვა. ნახოთ რას მოიფიქრებს. ცუდი გადაცემა მოიფიქრა. აუ, ჩავაბარე. აქ შეცდომა, საფართო მომენტი დარტყმა და დე ხეა ადგილზეა. მეკარესთვის ეს იყო ჩემი პირველი საფართო მომენტი. თან საკმაოდ საფართო, მაგრამ ადრე დაარტყე. მილნერი, მეკარე, ესეც საფართო იყო. მოდი მეკარე ხა პასს გააკეთებს, თუ არა ამდენი ბურთის დაკარგვა უკვე ეს. აუ, ისევ დავკარგე. ისევ დაიკარგა ბურთი, აგვერო. აგვერო. კარგად. კარგად თამაშობს, დაუგორა კორო. ძალიან დიდი ბოდიშით დავასწორეთ, იმიტომ რომ ტელეფონმა დარეკა და რო არ გამოჩენილიყო. მოდი გავაგრძელოთ ჩვეულებრივად თამაშის მიმოხილვა. ხა მიმოხილვა ჩვენ ვთამაშობთ პრინციპში, მაგრამ მაინც. კოლაროვი საფართო მომენტი. კარგია, კარგია. ფერნანდინიოს დარტყმა არ გამოდის. კარგია, შეიძლება პრინციპში ჩემი გუნდიც მანჩესტერია და ჯობია იუნაიტედითა და სიტით ვახსენოთ ეს გუნდები. სიტი გადადის იერიშზე, ჯეიმს მილნერი მოედი ცენტრში, ნასრი. Make the ground shake. აი განვაგრძობთ თამაში ჩვეულებრივად. სერხიო აგვერო საკმაოდ კარგი მოთამაშეა. დასასამი ორი იყო, მეგობრებო. და როგორ შეიწია კარისკენ. უცებ მოშორდა ჩაწოდება და მშვენიერი შესრულება. აბა მოგეწონათ. აა ეხა მეორე ტაიმში ოდნავ გახურდა თამაში. ნამდვილად. პენალტების სერიაზე გვაქვს დაყენებული. ცოტა გვიან გახურდა, მაგრამ მაინც. ხო, ცოტა გვიან გახურდა. ანუ ამიტომ ბოლომდე უყურეთ ვიდეოს, ბოლომდე. საფართო მომენტი. ცუდი პასი. მილნერი საფართო იერიშია. ჩაწოდება. აგია მეკარე. ესე საჭირო დროს გამოჩნდება ხოლმე. დე ხეა მაინც. მსოფლიო კლასისაა. დავით სილვა. აი ეს ძალიან ეს რა იყო გამიკვირდა ცოტა. <laughs> მეც გამიკვირდა. ვენსან კომპანი თამაშობს კარგად. კომპანი ჯეიმს მილნერი, რომელიც საკმაოდ აქტიურია. მაგრამ ამ შემთხვევაში და დამთავრდა თამაში. მომემზადო, დაიწყო პენალტების სერია, რომელშიც არც ერთი არ ვართ მაგრები. <laughs> მე განსაკუთრებით. აი, ეხა როგორ გეკადებათ, ორივე ძალიან მაგრები ვართ. საჭიროა ბურთისცვებაში გაჯობე და უპირატესობა მე მქონდა. კარგი, არა უშავს. ოღონდ რა კაი დარტყმელები მყოლია აქ. ქუბო. კარგი. ეს ასე კოლაროვი. ეს სერიაში თქვენ არ იცით მე რა მაგარი ვარ. ახლა დაინახავთ. შენ ხო თქვი სუსტები ვართო. სუსტები ვარ. დავიწყეთ. პირველი ვინ არ ყავს? პირველი არ ყავ მე. აჰა. ვან პერსი. საიდ და არ ყავს? კაი, ფიქრი. ჩემი აზრით აი იქით და არ ყავს. აი იქით. ხო თქვი? აუ. გაიმაზა ბურთი, გაიმაზა. აუ, ვინ არ ყავს? რა, აი რა, პენალტები არ მინდა. ცენტრში არ ყავს. გამაზა. ჰიჰა. ეს უბრალოდ გახურება იყო რა. ეხლა შევასრულებთ. ეს ვინ არის? დი მარია. ჩემი აზრით ავიღებ. აუ, უფროს ვერ გამოვცე. იქ მოვკალი ვიღაცა. ხო, რაღაცას თავი გაუსკდებოდა. აუცილებლად. სილუ. ო, ხედავთ რა მაგრები ვართ? აბა. აუცილებლად უნდა უყუროთ ჩვენს ვიდეოს. და იღადავოთ. აუ. აუ, აუ, მაგარი ვარ. ჩემი პლუსია პენალტები. ო, კანაში წავიდა. რუნი. შრეკი ეგრეთ წოდებული. გაიტან? ვერ კიდე კაი, კიდე კაი, გადახტობას არ დავაჭირე. მოკლედ ეხლა ეს თუ გავიდა, კარგად მიყოლეთ წავაგე. ძალიან კარგია. მოკლედ ძალიან მაგრები ვართ რა. ვანდალი არ მყავს პენალტებში. აბა რა. აუ, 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 კარგა. ოპა! მოკლედ ჩემი გული. სიტი ნერვიულობს. ხუთივე ავაცილე მეგობრებო. ჯეიმს მილნერი. გაიტანს მილნერი. ამას რამდენიმე წელში ვერ გაიტანს მილნერი. აუ, გაიტანს? <gasps> ვერ გაიტანა. 10 პენალტიდან 0 გოლი. ე! გადამატება პენალტების. დამატებით ერთ-ერთი პენალტი თუ ვერ გავიტანეთ, ალბათ უსასრულოება იქნება. და რა მოხდა? აუ, საინტერესოა პენალტები რა მიხარით გაჯობა. კარში წავიდა მეგობრებო, კარში. აგუერო! შენ ისი? აგუერო, კაი რა. კუნ. როხო. საიდან არ ყავს? ოჰო. არა, არა! ერთი წავიდა კარში და ისიც უახსნა. არა, რატო სამი წავიდა კარში. კაი. ზაბალეტა! აუ, როგორ წაიღე ის კარებში? აი, ვინ არის ეს დებილიო, ა? რაფაელი. არის! არის! შესრულება! ვაიმე! ამას ალბათ ვერც მოხსნიდა კარში რომ ყოფილიყო. ძირად ძლიერი სარტყმა იყო, ცენტრში არ ხარ მეგობარო. ვიცი. მოვიგე! არის ერთი გოლით მოვიგე! მერვე ბურთით, მერვე და უკანასკნელით. სირცხვილი. მოკლედ მეგობრებო, აქ დაგემშვიდობებით. GG bro. GG bro. და კიდევ გადავიღებთ ერთ ვიდეოს, მოემზადეთ. ნახვამდის.